ფინანსებზე ხელმისაწვდომების პრობლემას ვაგრძელებთ საუბარს. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომლის იდენტიფიცირება ეკონომიკის საერთაშორისო სკოლამკვლევებშიც შეძლო. უკვე მეოთხე წელია ორგანიზაცია აღნიშნული მიმართულებით მუშაობს, თუმცა მნიშვნელოვანი წინსვლა არ დაფიქსირებულა. რატიკო ჭლამაზიშვილი, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი, გაგვაცნობს არსებულ ვითარებას. მოგესალმებით, რატი. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენ ახლა ფერმერთან ერთად საუბრობდით იმ პრობლემაზე, რასაც ქვია ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და რაც მათ გაფართოებაში ხელს უშლის რეალურად. რა საჩვენებს თქვენი კვლევები ძირითადად, რა განაპირობებს ამ დაბრკოლებას მცირე და საშუალო საწარმოებისთვის? მოგესალმებით და მივესალმებით ელემაყურებელს. ნომერ პირველი პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პროგრამა ამ მიმართულებით მოგეხსენებათ, იაფი კრედიტის პროგრამა, რომელიც სახელმწიფომაც დაიწყო, ამასთან ერთად დონორების ძალიან ბევრი მიმართულებით აფინანსებენ ამ პროექტებს. მაგრამ თავარ პრობლემა მაინც შეება საოპერაციო ხარჯების დაფინანსება. ამ კუთხით ძირითადად ეს ეხება წვრილი ფერმერებს და ასევე კოოპერატივებს. ჩვენი კვლევის ფარგლებში, რომელსაც 4 წელია ვახორციელებდით, ხოლო 4 წლის განმავლობაში კოოპერატივებთან, ეს არის ემპარდის მიერ დაფინანსებული კოოპერატივები, მიუხედავად იმისა, რომ აქ ევროკავშირის მიერ ეს დაფინანსებული და ასე ვთქვათ, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არ იდგა მწვავედ, მაინც ფულიან ფერმერები, კოოპერატივები ამ შემთხვევაში, რომ თავარ პრობლემად მაინც რჩება ფინანსებზე ხელმისაწვდომობა მათთვის და ძირითადად ეს ეხება ისევ და ისევ საოპერაციო ხარჯების დაფინანსებას ამ კომპონენტში. ასევე თუ შევეხებით იგივე იაფი კრედიტის პროგრამას, რომელიც 2013-დან მოქმედებს, ზღვარი გაიზარდა 5000-დან 20000-ამდე ბოლო წლებში, რამაც ასევე შეამცირა ზოგადად დაფინანსების კომპონენტი და თუ 2014-ში მაგალითად 15000-ზე მეტი ფერმერმა ისარგებლა, უკვე გასულ წელს ეს 2000-საც არ აღემატებოდა. შესაბამისად, ისევ ასე ვთქვათ, წვრილი ფერმერებისთვის და კოოპერატივებისთვის ეს კლავ, ასე ვთქვათ, ძნელად მისაღწევია ფინანსებზე. ხასკები, ერთ-ერთი საკითხი, რასაც ჩვენთან სტუმრად ყოფი ფერმერი აკეთებდა აქცენტს, არის ის, რომ ძირითადად საფინანსო ინსტიტუტები ეთხოვენ უზრუნველყოფაში ქონების ჩადებას და ეს ქონება, როგორც წესი, მოთხოვნილია იყოს დედაქალაქში, რაც ხშირად ფერმერებს არ აქვთ ამის საშუალება. თქო, აი ეს პრობლემა რამდენად იკვეთება, როდესაც თქვენ ესაუბრებით კვლევების ფარგლებში მცირე და საშუალო მეწარმეებს და რა შეიძლება იყოს ამის დაჭრის გზა სამომავლოდ? ნამდვილად გირაო არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაშიც ხშირად ასე ვთქვათ, უარი ეთქმის ფერმერს, რომ მიიღოს ესა თუ ის დაფინანსება. ვადასტურებ, რომ ეს არის ძირითადად ქალაქში და განსაკუთრებით თბილისში ბინა, რომელსაც ითხოვენ. სამწუხაროდ არ ხდება იგივე სასოფლო სამეურნეო ასე იმ აქტივების სწორად შეფასება, ან იგივე მიწის სწორად შეფასება ხშირ შემთხვევაში არც იღებენ მას როგორც გირაოდ და ასე შემდეგ, რაც იწევს, ან თუ იღებენ, ეს ღირებულება არის იმდენად მინიმალური, რომ ფერმერები ვერ გამოაქვს საბოლოოდ სესხი. ეს რა თქმა უნდა ძალიან კომპლექსური პრობლემაა, თუნდაც მიწიდან რო დავიწყოთ, იგივე მიწის ბაზრის მოუწესრიგებლობა იწევს ამას. ხშირ შემთხვევაში არის სხვადასხვა კომპონენტები, ზოგადად რა თქმა უნდა დარგი არის მაღალრისკიანი და ხშირ შემთხვევაში ესეც გახლავთ რა თქმა უნდა პრობლემა, რასაც ერიდებიან ბანკები, რომ სხვადასხვა აქტივები ჩაიდონ სასოფლო სამეურნეო, იქნება ეს იგივე ბიოლოგიური აქტივი თუ სხვა. ასევე გახლავთ რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრობლემა მიმართულებით არის ასევე ცოდნა, განათლება ამ მიმართულებით. იგივე ხშირ შემთხვევაში არის, რომ არ არის მოწესრიგებული ის მოღალწული არის პოლიტიკის დონეზე. რა შეიძლება იყოს, გრანაბიჯი შეიძლება იყოს გადადგმული იმისთვის, რომ თქვათ, აი ეს პრობლემა ბანკებსა და ფერმერებს შორის, რაც გულისხმობს სწორედ აი მქონების ჩადებას, გარკვეულწილად გადაიჭრას? ანუ რა შეიძლება, როგორ შეიძლება დარეგულირდეს ეს საკითხი, რომ ეს მიდგომა შეიცვალოს, თუ არსებობს ამის სიგზა? ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. კი ბატონო, რა თქმა უნდა იყოს იგივე წვრილ ფერმერებზეც ხელმისაწვდომი ამ მიმართულებით. ერთია
ფერმერს კონდეს სურვილი და მან მიიღოს, მეორეა რა პროცენტში მიიღებს. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. იგივე ხედავთ, რომ საკმაოდ მაღალია დღეს საპროცენტო განაკვეთი სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე და ამ მიმართულებით სხვადასხვა პროექტები ცდილობენ, რომ რაღაცა ძრები შეიტანონ იგივე სახელმწიფოს გარდა ასევე დონორი ორგანიზაციები ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, ხვეწავენ და შეაქვთ, ასე ვთქვათ, ნერგავენ ახალ-ახალ პროდუქტებს, რომ რაც შეიძლება ხელმისაწვდომი გახდეს ფინანსები. გასაგებია. იმედია მიმართულებით უახლეს მომავალში ვნახავთ პროგრესს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საუბრისთვის. რატიკო ჭლომაძიშვილი, აისეთის მკვლევარი გახდათ ჩვენი სტუმარი.